ობაში მოიქცევა თუ ფიქრობთ რომ პირიქით უმრავლესობის უმრავლესობაა პოზიცია რომელიც ფიქრობს რომ საკმარისად ლიბერალურია და მეტის გადახედვა არ არის საჭირო. მოგესალმებით დიანა, მოგესალმებით ელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა გახსენოთ და შევახსენოთ ელემაყურებელს, რომ ის დისკრიმინაციული კანონმდებლობა, რომელიც იყო 2012 წლამდე ხელისუფლების შეცვლის მერე ქართული ოცნება კოალიციის გამარჯვების შემდეგ რადიკალურად შეიცვალა და ისეთი ცვლილებები განხორციელდა, რომელიც მართლაც რომ სერიოზულ პრობლემებს ქმნიდა. აქედან გამომდინარე პროცესის გაგრძელება, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო პაპუაშვილის ხელმძღვანელობით, ეს შეეხება 70 გრამამდე მშრალი მარიხუანა, თითქოს ეს არ არის საშიში იმისათვის, რომ გასაღება მოხდეს. მე მინდა უფრო ადამიანებს უთხრა, რას ნიშნავს 70 გრამი, შეიძლება ციფრი არ არის მრავალმეტყველი, მაგრამ ამით 150-დან 200 ღერია, ასე ვთქვა, სიგარეტი იქნება შესავებული და წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც ჩაში გადაადგილდება და ყოველ დღე შეიძლება სამართალ დამცავებმა დააკავონ 100 ან 150 ღერი შეკეთებული მარიხუანა თანხმდეს და მან განაცხადოს ეს მისი საკუთარი მოხმარებისთვის აქვს და ამ იძულებით მდგომარეობაში ვარ გავითვალისწინოთ საკონსტიტუციო სასამართლოს, ასე ვთქვა, და ეს გადაწყვეტილება, რომელსაც აბსოლუტურად არ ვეთანხმებით. და ამავე დროს ქვეყნის ნარკოპოლიტიკა, რომელიც არსებობს ქვეყანაში, ბატონ გიგა, გაკმაყოფილებთ და ფიქრობთ, რომ მეტი ცვლილება შესატანი არ არის მასში? ანუ თქვენ რას, რა პოზიციას ემხრობთ? ძალიან მარტივად გას საკითხი. მთელი მსოფლიო შეთანხმდა, რომ არ შეიძლება მკვლელობა და მოწევა ერთნაირად ისჯებოდეს. თქვენ არ ხართ ამაზე ჩამოყალიბებული? არ ისჯება, შევცვალე დიანა. დიანა, სამწუხარო არის ის, რომ ადამიანები მსჯელობდნენ იმ კანონმდებლობაზე, რომელიც იყო 2013 წლამდე. 2013 წელს ეს კანონმდებლობა შევცვალე და არ ისჯებიან ადამიანები. 2013 წლის შემდეგ არც ერთი მარიხუანის მომხმარებელი ციხეში არ წასულა, იმიტომ რომ ეს კანონმდებლობა და მიდგომა შეიცვალა. არც ერთი ადამიანი ზედოზირებით არ გადაცვლილა. იქამდე ხდებოდა, რომ ადამიანებს ეშინოდათ ექიმთან მიმართვის, ვინაიდან კანონი იყო ძალიან მკაცრი და ექიმი ვალდებული იყო თუ ადამიანი ზედოზირებით. ვიცით ეს, ბატონ გიგა, უმრავლესობის წევრები ამაყობენ და ყოველ წამს გვახსენებენ ამას, ეს ვიცით. მაგალითად ორი დღის წინ დაკავებულ ბიჭებს, რომ არა მთელი რიგი პროცესები გამომდინარე, როცა თავისუფლების აღკვეთა ემუქრებოდათ. დიანა, მე მინდა კიდე ერთხელ გითხრა, თუმ როდესაც ევროპული ქვეყნის მაგალითები მოყავთ, აი მე მაქვს ხელში ხელთ მაგალითები: საბერძნეთი, საფრანგეთი, იტალია, შვედეთი, ნორვეგია ბევრად უფრო მკაცრი რეგულაცია ამ ქვეყნებში და ბევრ სხვა ევროპულ ქვეყნებში თითოეულის გამონაკლისის გარდა, ვიდრე საქართველოში. ახლა ნუ იქნებით ხომ პაპზე უფრო კათოლიკე? არის ჩვენი რეგიონული რეალობა, არის სოციალური მდგომარეობა, კატასტროფის წინაშე ვდგავართ. კოლეგები, უჩვენებს რომ ახალგაზრდა 13 წლამდე მოზარდთა გოგონებზეა საუბარი, 11% ეწევა ან გაუსინჯავს მარიხუანა. რაზეა საუბარი? წარმოიდგინეთ, გოგონა, რომელიც მომავალში ქალი დედა უნდა გახდეს, უკვე მარიხუანის კაცი კანონმდებლობა დაცვა ამისგან? ეს ხომ უფრო მძიმე შედეგებამდე მიყვარს, საფთიაქო ნარკომანი, ასე შემდეგ. ბატონ გიგა, ცივილიზებული კაცობრიობა შეთანხმდა იქ, საერთოდ ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს ლეგალიზებულიც არის, არათუ დეკრიმინალიზებული. არ არის საუბარი, ჩვენ არ საუბრობთ რომ დავსაჯოთ. დიანა, დაჟიაზე კი არაა საუბარი. ჩვენ საუბრობთ, რომ უფლებების შეზღუდვა უნდა ქონდეს, ცალსახად ყველამ გადავწყვიტეთ და მიღებულია, ახლაც ინიცირებულია პარლამენტში, რომ მარიხუანის მომხმარებელი ციხეში რა თქმა უნდა არ უნდა წავიდეს. მაგრამ ჩვენ კონსერვატორები საუბრობ და ვაყენებ უფლებების შეზღუდვა. მაგალითად, მე არ მინდა, რომ ჩემ შვილს პედაგოგი დაბულილი ასწავლიდეს და თუ ის მარიხუანის მომხმარებელია, მას უფლება უნდა შეეზღუდოს, რომ ექიმი არ იყოს ავადმყოფობა და დაბულილი პაციენტთან დაბულილი ექიმი თუ მომსახურება ასაჯანმრთელი დახვდება მარიხუანის მოხმარებელს. მე სმაზეც იგივე მდგომარეობა აქვს, როცა ადამიანი, მაგრამ ეს შეზღუდვები არ ხორციელდება არ კანონმდებლობაში. ბატონ გიგა, ფიქრობთ რომ იუსტიციის მინისტრმა და პრემიერმა გადააჭარბეს, როდესაც თქვენს რომ მოდით დეკრიმინალიზებული იყოს და მოდით უფრო ლიბერალური გავხადოთ კანონმდებლობა? ანუ თქვენ ამ შემთხვევაში წულუკიანს და კვირიკაშვილს არ ეთანხმებით? ზოგადად, ამ შემთხვევაში
ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენი შენიშვნები, ქონდა საუბრები, ამავე დროს, როდესაც საუბარია კულტივირებაზე, ჩვენ ხას ვერ დაუჭერთ იმას, რომ მარიხუანის პლანტაციები გაშენდეს. ბუნებრივია და ჩვენი პოზიციაა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ადამიანი ამას საღად და გონივრულად შეხედავს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დიანა, და გავყოთ რა, რეპრესია და ციხეზე არ არის საუბარი. არამედ საუბარია იმისაც, რომ ადამიანები, მათი შთამომავლობა, მათი მომავალი დაცული იყოს იმისაგან, რომ მასიური არ იყოს და რეკლამირება არსებობდეს მარიხუანის მოხმარებაზე. უფრო შორს წავიდნენ ადამიანები, რომლებიც თუ ლიბერალური იქნება ამ მხრივ კანონმდებლობა, ეს მოხმარებას გაზრდის თქვენი აზრით? ლიბერალური კანონმდებლობის ხარჯებით ყველა ამბობს ცალსახად ყველა ქვეყანაში, სადაც კანონმდებლობა ლიბერალური ხდება, მინიმუმ 15-20% პირველსავე წელს იგდება მოხმარება და ეს აი პირველსავე წელს შეიძლება გაიზარდოს და მერე უკვე მარიხუანაზე არა საუბარი. გასაგები, ანუ თქვენ არ უჭერთ ამ ინიციატივას მხარს, რომლის ამონარიდები წავუკითხე მემაყურებელს? უფრო ეს არის მარიხუანაზე, სადაც კიდევ ვაცხადებ, ჩვენი შენიშვნები გაგზავნილი გვაქვს, მიმდინარეობს მოლაპარაკება და შესაძლებელია ჩვენი შენიშვნების ძირითადი ნაწილი იყოს გათვალისწინებული, მაგრამ მაშინ რა ლიბერალიზაციის პირობაზე საუბრობთ, პრემიერი? რაზეა საუბარი გეტყვით, რომ არის საუბარი დეკრიმინალიზაცია მოხდეს არამხოლოდ მარიხუანაზე, არამედ ძიმე ნარკოტიკზე, გეროინზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს იქნება სრული კატასტროფა. ამას ითხოვენ ის, ასე ვთქვა, ჭყალებში ნარკოლოგები თუ ნარკომომხმარებლები თუ ის არასამთავრობო ორგანიზაციებთან საკმაოდ დიდი ნაწილი, რომელიც აჟიტირებას უკეთებენ, თითქოს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა არის და ერთ კონტექსში აყენებენ ჩადებას. შულობა თუ სახელმწიფო რომელმე ან ჩინოვნიკი გადაწყდა ჩადებას, არ იქნება ნარკოტიკი დანაშაული, ჩადებს იარაღს. ხო, ასეთი ისტორიები გვახსოვს ჩვენ. ამაში გეთანხმებით, მაგალითად სწორედ რეპერების საქმის კონტექსში ბატონ გიგა განიხილავენ ნარკოპოლიტიკას, რაშიც მე გეთანხმებით ნამდვილად ვიტყვი, რომ იქ პრობლემა ნარკოპოლიტიკაზე მეტად, შესაძლოა ეს ნარკოპოლიტიკა როგორიც არის ის გამოყენებული იქნა ამ შემთხვევაში. თუმცა სხვა თუ პოლიციელის მიზანია ვინმე დასაჯოს მაგალითად სიმღერისთვის, ამას ის მოახერხებს სხვა საშუალებებითაც. დიანა, აი ამაზეა საუბარი. ყველანი შეთანხმებული ვართ და ფაქტი გვაქვს სახელზე, რომ ადამიანები ნარკოტიკის მოხმარებისთვის სასჯელი, მარიხუანის მოხმარებისთვის არც ერთი ადამიანი სასჯელს არ იხდის. თუ სხვა სასჯელი არ აქვს, დანაშაული არ აქვს ჩადენილი და რაზეა საუბარი? აი ღია კარებს ვამტვრევთ, ხო? საუბარია ისე თემაზე და ვიღაცა ამავე დროს ცდილობს ამ საფარულ ქვეშ, ამ სიტუაციის და რომელიც გასულ დღეებში გამვითარდა და დარწმუნებული ვარ სამართალ თავი თავის მოწოდების სიმაღლეზე იქნება და ბოლომდე პასუხი გაეცემა თუ რამე შეკითხვა არსებობს ჩადებასთან დაკავშირებით. ზოგადად ნარკოპოლიტიკა ამ თემასთან დაკავშირება და ასეთ კონტექსში დანახვა არ ამგონია სწორი იყოს. ჩვენ კონსერვატორები ვთვლით, რომ საქართველოში დღევანდელი ნარკოპოლიტიკა არის საკმაოდ ლიბერალური. თუ რამე კუთხით ჰუმანიზმისკენ გადასადგმელია ნაბიჯი, დავიჯდეთ, ვისაუბროთ და მაქსიმალურად განვიხილოთ იმისათვის, რომ ადამიანის ბუნებრივი უფლებები იყოს და სული, მაგრამ დეკრიმინალიზაციას მითუმეტებს ძიმე ნარკოტიკზე არც ერთ შემთხვევაში ჩვენ ხარს არ დაუჭერ. ვინაიდან ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ჩვენი გენო. მაგრამ ეს წერია ამ კანონპროექტში? ასე ვთქვა, ბატონ გიგა, ეს წერია ძიმე ნარკოტიკის დეკრიმინალიზაცია? წერია ამ კანონპროექტში? იმიტომ რომ რაც მე წავიკითხე აქ, ასეთი რამ არ არის. დიანა, საუბარია, მოდით რა ორად გავყოთ. საუბარი ერთი, რომელიც არის უკვე ინიცირებული კანონი. აქ საუბარია კანაფსე და მარიხუანაზე, რაც მე წავიკითხე, ბატონ გიგა, დავაზუსტებ. ანუ შემოტანილ კანონპროექტში არის უფრო მეტი წერია, ვიდრე მე წავიკითხე მაყურებელს. შემოტანილ კანონპროექტში, რაც თქვენ არ აღიღნიშნიათ, ეს არის რომ ასე ვთქვა, მოყვანა, კულტივირება, რაზედაც ჩვენ წინააღმდეგები ვართ, კულტივირება არ უნდა იყოს დაშვებული, ვინაიდან თუ კულტივირებაზე არ იქნება საჭირო, ეს გამოიწვევს სერიოზულ აბა ეს 70 გრამი, რომლის ტარების უფლება გვაქვს და მოწევის, ასე ვთქვა, სად უნდა იშოვონ?
აი სამეთებული ზღვარი რაც ჩვენ საუბრობთ როდესაც მოთხოვნა ჩდება როცა მოთხოვნა ჩდება ბუნებრივია მიწოდება არის და თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ ნარკოტიკები სოფლიოში არის ერთ-ერთი უძლიერესი სინდიკატი და ერთ-ერთი უძლიერესი ფინანსური ინტერესის მატარებელი ძალა და აქედან გამომდინარე მათი ძალიან ხშირ შემთხვევაში რაღაც ლამაზ სიტყვებში შეფარული წარმოდგენა ის რომ თურმე ქვეყანაში მათი უფლება ადამიანები ნარკოტიკს როგორ მოიხმარენ მხოლოდ ეს ასე არ არის ვინაიდან მაქსიმალურად ყველა ნარკომანი და საკმაოდ სამწუხაროდ ბევრს ვიცნობ და ბევრთან მქონია ბავშვობიდან ურთიერთობა იმ წლებში როდესაც ნარკოტიკები და ნარკომანი თითითაჩვეებელი და კაი ბიჭის ფუნქციის მატარებელი იყო არ მინდა რომ მომავალში ეს რეალობა დაბრუნდეს ძალიან სერიოზული თემაა სერიოზული მსჯელობის და დისკუსიის საგანი ჩვენ ვისაუბრებთ უფრო მეც რაც მას შემდეგ რაც გვეცოდინება კონკრეტულად რა წერია მთავრობის ინიციატივაში. დიდი მადლობა გიგა ბუკიას რეკლამის შემდეგ ჩვენ მთავრობის ინიციატივა სხვა არის დიანა, მთავრობის ინიციატივა სხვა არის და სხვა არის ის ასე ვთქვათ ინიციატივები რომლებიც იმ არასამთავრობო ორგანიზაციებისგან და თუ სხვა პიროვნებებისგან უკვე არის შემოთავაზება რომლის ინიცირებას იგეგმება როგორც ჩემთვის ცნობილია პარლამენტში სადაც დეკრიმინალიზაციაზე საუბარი ძიმე ნარკოტიკზე რომელიც პირველსავე ინექციის გაკეთების შემთხვევაში ადამიანი უკვე დამოკიდებული ხდება მასზე და ეს იქნება კატასტროფა ჩვენ ამას რა თქმა უნდა მხარს არ დაუდგა. კარგი, ბატონ გიგა, დაგემშვიდობები და ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ აუცილებლად უფრო მეც, როცა კანონპროექტი გვეცოდინება რეკლამის შემდეგ სხვა პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც საპარლამენტო